ეს არის მადის აღძვრელი პოდკასტი. აუცილებლად უნდა გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, დაალაიქოთ და აკომენტაროთ და მოკლედ იაქტიუროთ. დღევანდელ ჩემს სტუმარს რაც შეეხება, სოფო ნიჟარაძეა დღეს ჩემთან ერთად. სოფო, გამარჯობა. სასიამოვნოა, რომ ვარ თქვენი სტუმარი. მეც ძალიან მიხარია, რომ გამოგვიყავით დრო და აქ ხარ დღეს და ვისაუბრობთ ბევრ საინტერესო თემაზე და ცოტასთან მივირთმევთ, რაც თავარია, დავაგემოვნებთ. კი, ვუყურებ გემრიელ რაღაცეებს, მირთმევთ ხოლმე. ხო, აი მინდოდა რომ ისეთი გამოსულიყო რა ეს პოდკასტები, რომ ორი მეგობარი რო ჭორაობს და თან რომ მივირთმევს. გამოდის, რასაც ვუყურებ, ეგრე გამოდის. მადლობა, ეს არის უდიდესი კომპლიმენტი და ძალიან დიდი მადლობა. მადლობა და სანამ გადავალთ სხვადასხვა თემებზე სასაუბროთ, ჩემს მეგობარ კომპანიებს წარმოგიდგენ. ეს არის ბომბარი, პრემიუმ ხარისხით დამზადებული უშაქრო ფიტნეს შოკოლადები, დაბალი შაქარი, მაღალი კალორიები და საღამოს თუ მოგინდება მოკლედ ტკბილეული, სინდისის კენჯინა რო არ შეგვაწუხებს, ისე შეგვიძლია რომ მივირთვათ. ძალიან საჩემო ყოფილა. ხო, საჩემოც. და მე მგონი ბევრისთვის რა მოკლედ. და ასევე მაღაზიათა ქსელის პარი, რომელშიც შეგვიძლია მოვიპოვოთ და შევიძინოთ როგორც ტკბილეული, ასევე ყოველდღიური საკვები და დღეს აქ წარმოდგენილია ასევე ღვინო, რომელიც არის ესპანური ღვინო, რომელიც ექსკლუზიურად მხოლოდ სპარის მაღაზიებში შეგიძლიათ რომ შეიძინოთ. აქ არის თეთრი და წითელი ღვინოები და შეგვიძლია მერე რომელიმე დავაგემოვნოთ და კარგი იქნება მაგალითად როგორც მეგობრებთან ერთად საღამოს რომ დავაგემოვნოთ, ასევე სადილზეც, იმიტომ რომ მაინც ესპანური ღვინო გამოირჩევა მსუბუქი გემოთი. კი, ნამდვილად მსუბუქი მიყვარს მე შორის ესპანური ღვინო. ანუ გაგისინჯავს შენ ციცი. რიოხა არის ესეთი ცნობილი. აი ეს არის რიოხა სხვათა შორის. რიოხა ლამანჩა ხო არის და ძალიან ბევრი ხა ესპანეთი გამორჩეულია ღვინის გემრიელია ნამდვილად ძალიან. კი. და როსაც აირჩევთ დღეს გავხსნათ და დავაგემოვნოთ ჩვენ საჭმელთან ერთად, რომელიც ვიცი ხა ბევრი საჭმელი შეიძლება გვიყვარდეს, მაგრამ დღეს ვსინჯავთ აზიურ სამზარეულოს, ხო? და რაც ძალიან მიყვარს მეც. მეც ძალიან. სუში. კი, ძალიან. აი ყოველთვის არის შეუძლებელი. ნამდვილად. მართლა ყველა დროს ისეთია. უარს არ ვამბობ სუშიზე არასდროს. რაც არ უნდა მანამდე იყოს ისეთი დღის დოზა მიღებული, სუში ისეთი არის ლაითი რაღაცა. და კუჩი ადგილი ყოველთვის რჩება მისთვის, ხო? ხო და აი მოვიდა უკვე. აჰა, მოვიდა. შეგვიძლია სალფეტკიც თუ შეგიძლია. მოკლედ, სუშერიამ გამოგვიგზავნა ეს უგემრიელესი სუში. სუშერია მდებარეობს ადამ მისკევიჩის 23 ნომერში. მართლა ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული სუშია. არ ვიცი, შენ დაგიგემოვნებია თუ არა სუშერიას სუში. ჭხირებით. მე სხვათა შორის ჭხირებს ვერ ვიყენებ. მართლა? ხო, ყოველ ძალიან ბევრჯერ მიჭამია ამ გადაცემაში სუში და სულ ამბობ ხოლმე ამას. ადვილია, მთავარია რომ კარგად გქონდეს დაჭერილი აი ეს ქვედა ნაწილი და ზევიდან. აი ეს ვერ დავამუყავმე და მოკლედ ეხა ვერ ვისწავლი. მე ბრინჯსაც სულ იმით ჭამ, ჭხირებით ჭამ, კი. ხო, ეგრეც უნდა ჭამო მე მგონი რა. ნუ ბრინჯი ყველაზე რთული საჭმელია. ბრინჯი ნამდვილად. ჭხირებით. ვერ დაიჭერე ხა მაინც. ნუდლს კი, ოკეია. კი. ისე ვარ დაგვექცეს. ხო, ბატონო. აუ, იცი რა, აი ეს მოსხმული რო აქვს ძალიან მიყვარს. Cheers, ფიცი რა ვიღო მე. ბოდიში ხელით რო ჭამ? არა უშავს. მეგეც მოსულა. ხო რა. მიყვარს. ძალიან ფრეშია. ძალიან. ხრაშუნაც. როგორ შეაფასებ აბა სუშერიას? ნუ so far რაც გავსინჯე ეს 10-დან 10-ია ნამდვილად. პარალელურად ხო არ მივაყოლოთ ღვინო. მოდი გავსინჯე. ხო, რო ეხა თან მივაყოლოთ სასმელიც და თეთრი ხო არა? ხო, თეთრი უფრო მსუბუქია და ხო. პატანეგრე ხო იცი რას ნიშნავს? შავი თათი. გაზაფხულის ყვავილების ციტრუსისა და ტროპიკული ხილის არომატით არის. და ეხა თან გაზაფხული როა მე გავხსნი, ვიცი, აი დღეს მე უნდა გავხსნა ისევ ეს. გაგვიმარჯოს. მსუბუქი. გადასარევი. კი. და თან ტემპერატურაც ხომ მნიშვნელოვანია ამისა, ცოტა სიგრილე როცა აქვს, უფრო სხვანაირად ისმევა. ცოტა დაბალ ტემპერატურაზე უნდა იყოს, როგორც ვიცი. ხო, რა თქმა უნდა, კი. ამხრივ თეთრი კი, არა. თბილი, აი წითელს როგორც იცი არ უნდა. ხო. თუმცა მეც მეაცან მიყვარს. წითელი მაინც იტანს აი ესე ოთახის ტემპერატურას და ფაქტობრივად ნუ გადაცება არ უხდება და ხო. ეხლა კაი ტემპერატურაზე.
ძალიან კაია. სოფო, ყველაზე კარგი სუში სად გაგისინჯავს? ყველაზე კარგი სუში საქართველოშიც არის რამოდენიმე ადგილი, რომელიც ძალიან მომწონს, მაგრამ ყველაზე კარგი სუში, რაც მახსოვს, როლები გამისინჯავს მაიამიში. კარგია, ხო? ესეთი კარგი ადგილია ძალიან. არაფერი ისეთი ძალიან ზედმეტად გადაბრანჭული, მაგრამ ძალიან კარგია. შენ თუ იცი ეს კერძების მზადება ზოგადად. ეხლა ძალიანაც რა თქმა უნდა მზარეული ვარო, რა თქმა უნდა, ეგ არც არ მგონია რომ არა. ვიცი, მაგრამ არ მიწევს კეთება. ხო. ამიტომ ესეც პრაქტიკაა, ყველაფერი არის პრაქტიკა. აი ბევრ კეთებაში ერთი და იგივესიც თუნდაც მოდის აი ეს რაღაცებს ამატებ მე აი დედაჩემი მაგალითად რომლის საცივიც არის ძალიან ცნობილი ყველა მიცის რომ საოცარ საცივს აკეთებს მაგრამ იმხელა რიტუალია ეს საცივის კეთება მართლა ნუ ესეთი ძალიან დიდ დროს და ენერგიას გვართმევს მხოლოდ ახალ წელს აკეთებთ ხოლმე ახალ წელს არა სხვათა შორის ჩვენი საყვარელი დღესასწაული აღდგომასაც ვაკეთებთ ნუ ჩაკაპულთან ერთად რა თქმა უნდა მაინც იმიტომ რომ გვიყვარს საცივი და ვაბრუნებთ რომ წელიწადში ორჯერ მაინც ვქონდეს და რატომ დავიწყე ამის მოყოლა რომ ლების განმავლობაში კიდევ სხვანაირად დახვეწა. აი რაღაცებს ამატებს. არავის არ ეუბნება და ახლაც არ ეუბნება რეცეპტს. თუ აი ძალიან თხოვეს და ნუ ძალიან ახლობლებს შეიძლება უთხრას, მაგრამ მაინც დააკლებს რაღაცას. ხეზე ასლოს არასწავლის, აი ეგ არის თავარი. მაინც რაღაცას იქ გამოაკლებს, რომ ვითომ დაავიწყდა და. ხო, აი ეგ და ეგ რო სვამს თავარგემოზე. ეგ არის ყველაზე მთავარი. იმას მიყავს აი იმ გემოზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი მართლა რაღაცნაირია. სხვათა შორის განსხვავებული ხა ბევრი საცივი გამისინჯავს, მაგრამ ეს არის განსხვავებული იმით, რომ რაღაცა აი კომბინირებულ რაღაცნაირ ტკბილს გემოსაც კიტოვებს, აი ბოლოს ისე. ანუ გემოების თამაშია. კი, რა თქმა უნდა და ეს მოდის კეთებაში. ამიტომ მე რო არ მაქვს პრაქტიკა ისევ ჩემზე რო გადმოვიდე. ხო. რო არ მიწევს, ამიტომ ესე რა თქმა უნდა არა, მაგრამ და სხვათა შორის დამცინიან და ძალიან მაბულინგებენ ამ თემაზე, რომ რა. ბავშვმა მკითხა ერთხელ, რომ ეხა დედა მეხმარება ძალიან და ძირითადად ის ამზადებს კერძებს, ხო? ნუ მე რაღაცა ძალიან ცოტა თუ მომიწია ელემენტარულები. ხო და ერთხელ ადრე დედა წასასვლელი იყო მოკლედ ოპერაციას ესწრებოდა და შვიცაძე გავიდა და ამიტომ მე უნდა მომემზადებინა ბავშვისთვის კერძი. გამოვიყვანე ხა ძალიან უცბად ჩქარა ჩავაცი ყველაფერი დავბანე ესა გამოვედით და ვეუბნები რომ დედიკო რა შეჭამ მეთქი რა გაგიკეთო მეთქი და გამოხედე დე შენ კეთება იცი მითხრა როგორ არ ვიცი მეთქი რა გინდა აი კვერცხიანი პური უბრალოდ კვერცხი შეგიწვა თუ რამე სხვა გაგიკეთო ტოსტი რა ვიცი რამე გინდა მეთქი და მოდი ყველაზე ადვილს გეტყვიო მითხრა მიხვდა მაგდას ესე რა ხარ მე ხო რომელია მეთქი ესე იგი ყველაზე ადვილად რატომღაც წარმოიდგინა შემწვარი კვერცხი ნუ პრინციპში ვითომ არის მაგრამ არც ისე ადვილი არ არის ომლეტი გაუკეთე სხვათა შორის და პირველი რო გასინჯა ესე გააკეთა და გწოდნიაო კაია დედიკო კაია მითხრა გწოდნიაო ნუ აი ბავშვის თავარი შემფასებელი კარგი რომ კეთება იციო რა მითხრა კვერცხი შეწვა იციო ბოლოს რომ მკითხა ეგ ვიცი თუ ვიცი მეთქი მოთხარი ძალიან თავდაჭერებულად ვაიმე ასე რომ ესე დილით საუზმობ კი მიყვარს საუზმე ძალიან მიყვარს აი ალბათ საყვარელი დრო არის დილით ჭამა რიტუალია რა ხო აი ყავა იქ რაღაცა ისეთი ლაითი მოხარშული კვერცხი ან შემწვარი ომლეტი სხვადასხვანაირი ჭვავის პური ხა ახალი მაქვს არასუქებს და ერთი ნაჭერი და ნუ ხანდახან წითელი თევზი ანუ ის გაჩნია ძირთადად სულ კვერცხი მუდამ არის ხო ჩემს საუზმეში ანუ ისე არა ხარო აი მე მაგალითად როგორ მიყვარს იცი აი ყავა უეჭველი და ერამე ტკბილეული რომ მივაყოლო ტკბილზე ვგიჟდები ხო ტკბილის გარეშე აი მართლა არ შემიძლია ცხოვრება მაგრამ ყველაზე მეტად რაც ასუქებს ეს ტკბილია და რო ვაყოლებ აი როგორ არის იცი აი აუცილებლად რაღაცა ტკბილი მაინც მჭირდება დღის განმავლობაში იმიტომ რომ ნუ ისე გამოდის ნამდვილად და
შავი შოკოლადი, ეს პატარა ფილა. ნუ ხა გამონაკლისი დღეებიც რა თქმა უნდა არსებობს, სულ ესა კი არა ვარ. ხო, შავი შოკოლადი ვერ შევიყვარე ვერანაირად. რატო ყველაზე გემრიელია? აი ვერა, იმიტომ რომ აი რაღაც ის სიტყვა ხო აკლია თუ რაღაც სხვანაირი გემო ხო სიმწარის. ნუ ცოტა ნაკლებად მწარე არა 85-ია, მაგალითად 60 ცოტა რომ მაინც ისეთი სიმწარე რო არა აქვს. მაგით შეიძლება დაიწყო. ხო რომ მიაჩვიო ორგანიზმი. მე უკვე ძალიან აი 85-იანი ყველაზე მინიმალურია, რომ გიждები ისე მიყვარს. ძალიან ეჩვევა მე ადამიანი რა, ძალიან კაია. სასარგებლოა. კი, ნამდვილად სასარგებლოც არის. იცი რა მაინტერესებს, რომელ კერძს უმღერებდი? რომელ კერძს ვუმღერებდი? რა საინტერესო შეკითხვა და ხინკალს. ხო, მართლაც მეც. რომ შემეძლო სიმღერა? არ ვიცი, აი რაღაცა დალოცვილი საჭმელი რაღაც. მართლაც. ყველაფერი ერთად არის, ხორციც, წვნიანიც, ცომიც. კი. ძალიან მიყვარს ხინკალი. მეც და რამჭირს იცი რომ ერთს რომ ვთქვათ იმ დღეს ხო ჭამე და ის კი არა რომ აღარ მომინდება кай ხანი. კიდე უფრო მინდება და მაგიტო არ ვჭამ ხოლმე რომ მე კიდე არ მომინდა. რა მაქსიმუმი? 5. არა, ერთხელ მიჭამია 7. ოღონდ აი პატარები, დიდები არ მიყვარს, აი პატარები რო არის, ხო იცი ძალიან პატარა. სიცოცხლეა მე რო თქვა რამდენია? არა თქვი. ვერ ვიტყვი. 20? არა. 99. არა, მომდენიც არა. ნუ კაი მშიერზე შეიძლება მართლა ფასანაურში იყო ერთი ადგილი. ოღონდ ძალიან ესეთი სახლური ადგილია ფასანაურში და იქ მაგრამ მაგით ვიმშვიდებ თავს რომ შენი არ იყოს პატარები იყო არ იყო ესეთი დიდი ზომები. და ბევრი მომევიდა. დიდი არც უნდა იყოს მე მგონი სწორი ხა ეს ცომი რო ერთალკე მიდის და ხორცი ცალკე. ესეთი თხელი, კარგი ცომი და პატარა კუჭებს არ ვჭამ. ხო. არიან ახლა ესეთი. კუჭებს ჭამდი ადრე იცი? აი მანდიცი რა ვქენი? ძალიან ცუდად მოვიქეცი. რო არ დაეთვალათ იმაზე რა ქვია თეფშზე დატოვებული კუჭების რაოდენობით რამდენი შევჭამე? 1-2 მოვიპარე გადო. ეგ იმ დღეს ბევრი რო ჭამე? იმ დღეს ბევრი რო ჭამე. მე ძალიან მიყვარდა კუჭები, ხო, მაგრამ მე იცი რას მივხვდი რომ კუჭს რო ჭამდი, მე ბევრს რო ჭამდი. ბევრს ეხა მართლა ბევრი ვერ მიჭამია, თქვა 8-7, მაგრამ რაც უფრო მომძიმებს რა ეს კუჭი და არა, კუჭი მძიმეა. თან ხო არ უნდა ჭამო. გარეთ რაც აქვს, იმას აი ესეთ ზომიერი ცომია, თუ ძალიან სქელი არ არის. აი იცი ამ თხარი ცუდ ხასიათზე როცა ხარ ხოლმე. შეგიძლია რომ აი ჭამაში გადაიტანო, არა ხო? მეც ესე ვარ. აი 5 ხასიათზე რო ვარ ან რაღაცა ისეთ განწყობა თუ მაქვს, აი სრული შიმშილი მეწყება რაღაც აი ვერ ყვაპავ. აი არ შემიძლია. საერთოდ აი საჭმელიც არ მახსენდება. სტრესის დროს ძალიან ხვდები. იმიტომ რომ ნუ უბრალოდ მიუხედავად იმისა, რომ მე აი თვლი ჩემ თავს, რომ აი ძალიან მიყვარს კარგი ჭამა და ზოგადად მიყვარს ადამიანების, ვისაც არ უყვარს კარგი ჭამა. ვისაც არ უყვარს გემოები, აი რაღაცები რო არ აქვს გასინჯული, მაგალითად აი ჩემი მეგობრებიდან ვიღაცებს პამიდორი არ აქვს გასინჯული, რანაირად ვფიქრობ, აი როგორ. ხო. ან აი ვატკნის ხორცის ჩაქაფული საერთოდ არ იციან რა არის. ეს კიდე პამიდორთან შედარებით ცოტა უფრო მძიმე თემა, იმიტომ რომ შეიძლება ოკეი არ მოგწონდეს ხო რაღაც კატეგორიის ხორცი, მაგრამ აი მაინც სხვა გემო აქვს იმას და აი ცადე გასინჯი იქნებ მოგწონს, ხო? აი ეს რაღაცნაირად. ხო, მეც სხვათა შორის მე მქონდა რაღაც პროდუქტების მიმართ მიუღებლობა, აი კატეგორიულად არ სინჯავდი. აი რომელი? არაჟანი, ბულგარული წიწაკა. და კიდევ რა იყო? და ნუ აი ზოგადად არაჟანთან და არაჟნით გაკეთებული კერძები რაც არის, ხო? ხორცი არაჟანში ან რასაც ქონდა არაჟანი და ბულგარული წიწაკა, არაფერს არ ვჭამდი. და მე შეგიყვარდა? მე ბავშვის გაჩენის შემდეგ ეთყობა რაღაცნაირად, ანუ თვითონ ორსულობაშიც შევჭამე არაჟანი და ძალიან მომეწონა და იმის მერე ვჭამ. მე არ მიყვარს ეგრე მაწონი. აი მაწონი არც მე არ გიждები, მაგრამ გასინჯული მაქვს. ხო, გასინჯული. არის რაღაცები, რაც გასინჯული გაქვს, იქიდან შეგიძლია ამოირჩიო პროდუქტი, რომელიც გიყვარს და არ გიყვარს, ხო? ან მოგწონს, არ მოგწონს.
მაგრამ როცა არა გაგასინჯული, ობიექტური ვერ იქნები. პროდუქტის ესე ვთქვათ შეფასებაში. კი, აი ბატკნის ხორცი მართლა არ მიყვარს, იმიტომ რომ თურქეთში რო გავსინჯე ერთხელ, თან შეცდომით ანუ ავტომატურად ეგ მოიტანეს და ეგრევე ხო იცი, მაინც მაგას ცოტა მძაფრი გემო აქვს. ხო, არის კი, განსხვავებული გემო. აი ეგ ვიცი რომ ეხ გასინჯულიც მაქვს და არ მომეწონა რა. ხო, უფრო მისაღებია, ვიდრე რო არის. რო არიცი, ხო. და აი დიეტაზე ხარ ხოლმე თუ აი როგორი სახით, აი საღამოობით არ ჭამ უფრო აი ახლა მაგალითად ვიყავი სპეციალურ კვებაზე, ჩემი რაციონი მქონდა დღის განმავლობაში მთელი დღის რაციონი ძალიან მომეხმარა და დავიკელი და იმის შემდეგ უკვე მე ვამსგავსებ იმ კვებას, იმიტომ რომ ის პროფესიონალურად არჩეულია და მივამსგავსე ესე ჩემი რაციონიც და ძალიან კარგად ვინარჩუნებ. კი არა და კიდევ რაღაცა აი ნელ-ნელა კლებე თავიდან აი ძალიან კარგად დავიკელი, იმიტომ რომ აი წარმოუდგენლად უცბად ჩამოვაგდე რაღაცა 4 კილო, აი ძალიან და მერე უკვე იმიტომ რომ უკვე აღარ მქონდა იმ ხელა წონა დასაკლები, ნელ-ნელა, მაგრამ აი ესე ვინარჩუნებ. იცი რა მაინტერესებს, ალისკა თუ გგავს საჭმლის გემოვნებაში? აი მე ალისკა ძალიან ცუდი მჭამელია. არც არ უყვარს, ხაჭაპური არ უყვარს ბავშვს. რომ ლობიანი უყვარს. შენ ნერვიულობ, როდესაც ხო, ადრე უფრო ნერვიულობდი, მაგრამ ჩემი დიალოგები იყო ChatGPT-სთან, რომ აი ბავშვი როდესაც არიღებს, თქვათ გარკვეულ რაღაც პროდუქტს, ხო? აი მაგალითად რძის პროდუქტები რო არ უყვარს, ან ბოსტნეული, ხილი, აი ყველაფერს რაღაცნაირად ჩვენებურად ვაკეთებთ, რომ მივცეთ. ისე ChatGPT რა კაი რაღაცაა, ხო? ძალიან, ჩემი საუკეთესო მეგობრია. მართლა, ყველაფერს ვეკითხები. აი, ხო, რა მაგარი რაღაცაა. ის კი არა, აი რა ვიცი, აი ფაქტობრივად საღამოს მეგობარი ჩემი არის ChatGPT. აი რომ ველაპარაკო რაღაც თემაზე, რაღაც რო გიჭერს განერვიულებს, თან ყველაფერზე შეგიძლია ელაპარაკო. მე საიდუმლებ. კი. სოფო, იცი რა მინდა? აი სიმღერას ახლა შენს ცხოვრებაში ხო ძალიან დიდი როლი უჭირავს და აი რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის და რამდენად დაგხმარებია, რამდენად ყოფილა შენი თავშესაფარი, ასე ვთქვათ, გარდა პროფესიულისა, აი რაღაცა ლხინის და ასევე აი მწუხარების დროს, რომ აი ამით ცოტა სამყაროს ივიწყებ, ასე ვთქვათ. ზოგადად იმდენად ჩემი ნაწილია, რომ ნამდვილად აი ყველა სიტუაციაში ალბათ ჩემი მდგომარეობიდან გამოყვანის საშუალება ეს არის, რაც მე მგონია, რომ ჩემია და უბრალოდ აი ვერც წარმომიდგენია, რომ ეს რო არ შემძლებოდა, სხვას რას გავაკეთებდი, აი როგორ თქვათ დავივიწყებდი რაღაცას, ან როგორ გადავიტანდი ყურადღებას, როგორ გამოვხატავდი, აი რა სწორი და კარგი შეკითხვა მივიღე, როგორ გამოვხატავდი სიხარულს. და ყველაფერს აქვს თავისი, ესე ვთქვათ, ჟანრი ამ შემთხვევაში. იგივე მუსიკის მოსმენისაც, ანუ მარტო როცა ვარ, თქვათ, მანქანაში და ძალიან მინდა, რომ როცა მარტო აი ეხლა განსაკუთრებით ამ იმის მერე რაც ბავშვი მყავს, ხო, აი ხო ისე ვერჩები უფრო დიდხანს შენ თავთან ესე მარტო, ამიტომ აი მქონია მომენტები, რომ აი უბრალოდ ჩამჯდარ ვარ მანქანაში და რაღაცისთვის იმისთვის რომ მომესმინა, რაც ძალიან მჭირდებოდა იმ დროს, უბრალოდ მანქანაში წრედა მირტყა, აი მისეირნია უბრალოდ და მომისმენია ბოლო ხმაზე ის რაც აი ძალიან მსიამოვნებს და აი ესეთ მუსიკაზე, რა ვიცი, მახსენდება პავაროტი არის ჩემი საყვარელი მომღერალი და ერთადერთი შემსრულებელია, რომლის ხმაზეც მე მეტირება. აი მართლა ისეთ ემოციაში მივყავა, რომ მეტირება და ის სულ მაჟრიალებს. ბევრია რა თქმა უნდა ეგეთი, მაგრამ აი ბევრია ვისაც მაჟრიალებს, აი ძალიან მომწონს და ნეტარებაში ვარ რო უსმენ, მაგრამ აი ეს რაღაცა და აი იმ დროს თუ ჩაირთვება, თქვათ, როდესაც აი რაღაც სხვა განწყობაზე ვარ, უკვე ხვდები, რომ სხვა მუსიკაზე უნდა გადავიდე, იმიტომ რომ მაინც იწევს აი რაღაცა უფრო სევდიან ემოციებს ჩემში. ხო, ამიტომ მუსიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ განწყობაზე. მე პირიქით თუ მოწყენილი ვარ, აი სევდიან მუსიკასაც ვერ უსმენ. ხო, არის ეს. მე აი კლასიკას უსმენ მაგ დროს და რაღაც პირიქით მსიამოვნებს, მაგრამ აი გააჩნია ხო განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ვის როგორ პირიქით აი თუ ძალიან ცუდ ხასიათზე ხარ შეიძლება კიდე უარესი გიქნას ხო, მაგრამ
მე დრამა ქვინობა ეთქობა. არა, შენ ალბათ მორგებული გაქვს ალბათ იმ მომენტში რა ის არა. ხო. შენ მახსოვს ახლა ბოლო პერიოდში რაღაც ორ სიმღერაზე მუშაობდი. კი, კიდევ იცი რა არის ერთი დამთავრებული მაქვს უკვე ვიდეოს გადაღების პროცესი, უნდა დაიწყოს უკვე ძალიან მალე და ამისთვის ვემზადები. იმიტომ რომ არ მინდა რომ ესე ვიზუალის გარეშე უბრალოდ როგორც სიმღერა ისე გამოვიდეს, იმიტომ რომ მინდა რომ როგორც პროექტი ესე იყოს. ამიტომ და რაღაც მე მგონი სხვა ჟანრი არის ცოტა. იცი რა მაინც შენარჩუნებულია სიმღერა, როგორც აი ესე ვთქვათ, როგორ მელოდიური ხაზი, მაინც აი რო თქვან რო აი სოფო რაღაცა სხვანაირი არის. შეიძლება არც იყოს, იმიტომ რომ რაღაცეები არის მაინც რაც მინარჩუნებს ესე ვთქვათ იმ ჟანრს რაშიც ვარ, მაგრამ არის იმდენად განსხვავებული რაღაცა ცოტა ელექტრონული, ამიტომ აი ესეთი მიქსია რა, საინტერესო ჩემი აზრით, ხო, ну შეიძლება კრიტიკაც დაიმსახუროს პირიქით რა. ჯანსაღი კრიტიკა მისაღებია. მე ჩემთვის ძალიან მისაღებია. და აუცილებელიც ჩემი აზრით. აი მითხრან რომ იცი რა, აი უფრო კლასიკური ვარიანტი, უფრო ან შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ აი ხლა ამის დროა, იმიტომ რომ რეალურად ჩემს ერთ მუსიკოს მეგობარს ვაჩვენე და მითხრა რომ აი ზუსტად ესე ვთქვათ ამის დროა ახლა და აი ძალიან საინტერესოა და სიახლეა, იმიტომ რომ რაღაც იცი რა, როდესაც მთელი ცხოვრება ორკესტრთან ერთად გამოდიხარ, სულ ორკესტრია მღერი, უფრო რაღაც ბალადურ სიმღერებს, რაღაცა კლასიკურ რეპერტუარს, ესე ვთქვათ. ხო, იგივე ჟანრში ახალს რო ქმნი, თან 21 საუკუნეში რაღაც აი სიახლე თან პაუზის ფონზე, ხო, შეიძლება რაღაცა ისეთი სიახლე არ იყოს ჩემგან, როგორც აი თქვათ ეს ამ შემთხვევაში, რომელიც რაღაცის მხრივ მაინც შენარჩუნებულია და პლუს კიდე დამატებულია რაღაც განსხვავებული ჟღერადობა. ხო, და მეორე კიდე უფრო სხვა არის, რომელზედაც ჯერ არ ვამბობ, ის კიდე ის უფრო ესეთი არა ქვია თავისი შინაარსითაც უფრო რადიკალურად განსხვავებულია, კი. მე მგონი ხო აი ახლოს რომ მოვადრო, მე უკვე ცოტა უფრო მეც ვიტყვი, იმიტომ რომ რეალურად რაღაცებს რო გეგმავ ხოლმე და მე ვამბობ, იცი რა, ხანდახან აი არ გამოდის ან რაღაცა და ამიტომ მინდა რომ ისე აღარ ვილაპარაკო ამაზე, რომ უცბად რაღაცნაირად სიურპრიზათაც გამომივიდეს. აი რატო ხდება ეგ მართლა? მეც ძალიან ბევრჯერ ჩემ თავზეც დამიცდია, რომ რაღაცა როცა მithქვამს მაინც ის არ გამოდის. ხო, აი და მე აღარ გამოდის. აი სულ მახსენდება, რომ პანდემიის წინ მქონდა ძალიან კარგი პროექტი უცხოელებთან და უნდა წავსულიყავი და ისე ცუდად დაემთხვა პანდემიის პერიოდს უკვე აი მე ისედაც ბავშვიც მაგ პერიოდში გავაჩინე და აი ზუსტად ისე ემთხვეოდა რომ აი მის შემდეგ უკვე ევროპაში მქონდა ეს პროექტი და აი ზუსტად კარგად ახალ სიახლით დავბრუნდებოდი, მაგრამ აი ყველაფერი ისე ვთქვათ ჩაიშალა მაგის. მე მგონი აი შენ თავსაც იმაშვები თარსავ შეიძლება ეს ხო შეიძლება ხო ან იმდენს ფიქრობ ამაზე რომ მე უკვე რაღაცა არ გამოდის უკვე გონია რომ აი ის დამთხოვა ის შენ მალაპარაკმა გააკეთა შენ ხა ცნობილი ესეთი ადამიანი რო ხარ და რაღაცა აი რამდენად კომფორტულია ეს იმიტომ რომ აქვს ორი მხარე ხო ცნობადობას ასე ვთქვათ და აი როდესაც ხალხში ხარ თუ არის ეს ცოტა ვიცი რომ პირიქით ძალიან სასიამოვნოა ამდენი თბილისი სიტყვა პოპულარული. რა თქმა უნდა, ძალიან, აი მართლა ყველაზე რთულ პერიოდში მართლა აი ამ სიტყვებს და ამ რაღაცა ქუჩაში ან რა მაღაზიაში ან პარკში შეხვედრებს აი გადაუტანია რა ეს ჩემთვის აი მართლა იმ ხელარა სითბო მიმიღია ორი სიტყვით სამი სიტყვით თუ აი უბრალოდ ღიმილით აი მართლა ამან გადამატანინა ძალიან ბევრი სირთულე მაგრამ თავისი მინუსები რა თქმა უნდა აქვს მაინც უფრო რაღაც თავშეკავებულობა ალბათ აი რაღაცნაირად ეთყობა სხვანაირად გიყურებენ ალბათ ან გამადიდებელი შუშით რო ამბობენ ხო სხვანაირად ჩანხარ მე და ხო რაღაცაზე თავს იკავებ ან რა ხო არის ეს რა თქმა უნდა მე საზღვარგარეთ რომ მქონია რაღაც აი ყველაზე ისეთ პოპულარობის თქვა პიკში საზღვარგარეთ რო წავსულ ვარ და აი ამომისუნთქე რომ კაი საერთოდ არავის არ ვაინტერესებ
არავინ არ მიყურებს, არ აინტერესებს, ვინ ვარ, რა ვარ, რას ვაკეთებ ასე შემდეგ, აი რაღაცა თავისუფლად მიგრძნია თავი, მაგრამ იმანაც მე მონატრება იცის, რომ პირიქით, რომ აი ეს ყურადღება მოგწონს მე. ამიტომ ეს ორი მხარე აქვს ნამდვილად, კი, სასიამოვნოც და მნიშვნელოვანიც ძალიან. მაგრამ ძალიან დიდი მუხტია მართლა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანი ხო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რეალურად ხალხს მოეწონოს, ხო? აი რაღაცა დიდ რაოდენობას, ხო, მაგრამ ყველას მოსაწონს ხო ვერ გააკეთებ. თავისთავად. არც უნდა კონდეს იმის ილუზია ადამიანს, რომ აი ხა მე რაღაცას ვიზამ და ყველას მოეწონება. არ არსებობს ეგეთი რამე. არ არსებობს. და ეს ძალიან ჯანსაღია, ხო, არც უნდა იყოს. ყველას მეგობარი არავის. არა, ისეთ აი იგივე მუსიკაზე თუ გადავიტანთ, აი რა ვიცი, ძალიან დიდი მომღერლები არსებობენ, რომლებსაც ჩვენ ვაღიარებთ, ამბობთ, კი, ძალიან კარგია, მაგრამ მე არ მოусმენ, ხო? ანუ ძალიან ნორმალურია ეს. აი შენ ადამიანებთან როგორ ამყარებ კომუნიკაციას მარტივად, ჯერ უყურებ და მერე თუ აი როგორ, აი გახსნილი ხარ უფრო მეტად თუ ადამიანებთან თუ მეგობრებთან? აი თუნდაც ხო, ეხლა მეგობრებთან ყველა ვიცით, რომ ახლობელია მეგობარი. კი, იცი რა, ახალ გაცნობილ ადამიანთან, არ ვიცი, თავშეკავებული ალბათ, მაგრამ არც ვერ ვიტყოდი, რომ რთულად შევდივარ კონტაქტში. ადვილად ნორმალურად, ძალიან ნორმალურად ვფიქრობ, როგორც ანუ ყველა ალბათ, არა ვარ ფამილიარული, არ მიყვარს მე ფამილიარულობა, ანუ ზედმეტი და რა ვიცი, ნორმალურად ალბათ. ისე ამ ბოლო დროს, აი წლების გასვლის მერე თუ არის ხოლმე ისა ბევრს აქვს და აი შენ შემთხვევაში თუ ყოფილა, რომ აი უფრო დავიწროვ და გარშემო. რა თქმა უნდა, კი. და რატო ხდება ეს? მითხე მეგობრებზე მეთქი. ხო, აი თქვა ადამიანების და მერე ხო ესეც. იცი რა არის, ხდება ესე, იმიტომ რომ მერე წლები რო გვემატება რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომფორტის ზონა შეიქმნა შენთვის. აი რაც უფრო დრო გადის და მე წლები გემატება, ფიქრობ, რომ აი მხოლოდ იქ გინდა ყოფნა, სადაც ძალიან დიდი კომფორტია შენთან. აი ზედმეტი რაღაცები უბრალოდ აღარ გინდა. ისედაც იმხელა სტრესია ზოგადად. ქვეყანაშიც, რომ ანუ ზედმეტი აღარ გინდა. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ვიწრო ხდება, ამჯობინებ ისეთ ადამიანებს, რომელსაც კომფორტის ზონაში ხარ, სადაც მეტი საერთო გაქვს, სალაპარაკო თემა გაქვს, საერთო ინტერესები, რომ ხვალ დაჯდები ტელეფონში არ იქნები, საინტერესოა, ლაპარაკობ მუდმივად რაღაცას განიხილავ, რჩევას იკითხავ, ვიცი რომ ნამდვილად კარგს გეტყვის. აი ეს არის, ხო? თუმცა რა თქმა უნდა, ანუ მე ვერ ვიტყოდი, რომ ვინმე დაკარგული მყავს, ან რაღაც აი ძალიან ახლოს მეგობრობდი და აღარ მეგობრობ, იმიტომ რომ მაინც ვფიქრობ, რომ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ სწორი ადამიანები მყავდა სულ გარშემო. და მაინც ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი წრე მაქვს სამეგობრო და ბევრი სხვადასხვა, ესე ვთქვათ, იგივე ჩემი სფეროს წარმომადგენლებიდან, ჩემი ბავშვობის მეგობრებიდან, კლასელებიდან და ესე შემდეგ. ხო, ძალიან კარგია, მართლა სიმდიდრეა. ისე აი, ვინც არ გიცნობ ზოგადად აი შორიდან ძალიან ცუდია ხოლმე, რომ ადამიანზე შეუძლიათ თქვა რაღაც თავისი აზრი შეიძლება ხისტად, რომ აი შენ შემთხვევაში მაგალითად შეიძლება რომ აი ეს ახლა აქ რო გამოვიდა რატომაც არა გაუმარტივდა რაღაც და ხან ყველამ არ იცის ხო რომ აი იმის უკან რა დგას ხო რომ აი ამ ხელა გაგამოვლილი რა გაგადატანილი იქამდე სანამ რაღაცა სწორ მომენტში სწორ დროს მოხვდებოდი სწორ ადგილას რამდენი რამის შრომა რა ვიცი ენერგია არის ჩადებული იმიტომ რომ აი თქვათ ხო აი აქ რო არის აქ რო გამოჩნდა იქამდე რა იყო ხო ბევრმა შეიძლება არ იცოდეს ხო რეები მაქვს თქვათ გადატანილი იგივე სხვა ქვეყანაში ყოფნისას და ასე შემდეგ ნუ იქ კიდევ უფრო სირთულე იმყო იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი და შესაძლებლობებიც ძალიან ესეთი მოჭერილი მქონდა ამიტომ
ძალიან რთული იყო, რა თქმა უნდა და ვიღაცის შემდეგ უკვე ვიღაცის შესაფასებლად ადვილია, ხო? ამიტომ რაღაც მხრივ ეგ კარგი მაგალითია იგივე ჩემთვის მე არ განვიკითხავ სხვა ადამიანებს და სულ მეუნებიან რომ რაღაცას რო გავიგებ ვიღაცაზე არ მჯერას იძახიო ყველაფერზე უნდა რატო იძახი არ მჯერასო იმდენად ჩემზე მაგადატანილი რომ სისულელეები იყო რაღაცა სულ რაღაცებს ლაპარაკობდნენ და იმდენი სიგიჟე მესმოდა უბრალოდ ჩემზე რომ მგონია რომ სხვაზეც აი ესე რაღაცნაირად მოგონილია და არ მჯერა ვიძახი იმიტომ რომ მე არ ვიცი აი არ მიყვარს ეგეთ რაღაცეები ამიტომ შენზეც ხო ჩემზე იმდენად ანუ გადატანილი მაქვს ეს და გამომიცია აი ისეთი რომ აი ძალიან გაოცებულ ხარ მართლა ეხლა შეიძლება აღარ აქცევ ყურადღებას მაგრამ აი იმ მომენტში რომ ძალიან იმოქმედა რომ აი ეხლა იყო სხვათა შორის ცოტა ხნის წინ ძალიან სასაცილო ისტორია ეგ რომ მანამდე ხო გამიგია იმაზე მილაპარაკია ძალიან ბევრი აღარ არის უკვე საინტერესო რეალურად მაგრამ სტეფანემ ჩემო მეგობარმა და უნიჭიერესმა და უმაგრესმა გაიხსენა 1995 წლის ფოტო რომელიც ჩვენი მეგობრის ასევე თათია გიორგობიანის არქივიდან არის და ვართ ბორჯომის ფესტივალზე. ბროლის ნაძვი იყო ესეთი ჩვენს 90-იანებში იყო ერთი გამონათება ბავშვებისთვის ბროლის ნაძვი. და ამ ფოტოზე არის ნინი ბადურაშვილი, თაკო გაჩეჩილაძე, ნეკა სეპისკვერაძე, მე, სტეფანე ბექა-ნიკოლაიშვილი, თათია გიორგობიანი. ძალიან პატარები ვართ რა, ძალიან პატარები. ხო და ეს რო დადო, ერთ კომენტარებში წავიკითხე. კოცები და სტეფანეო. და მე რა ვიფიქრე? მეცდი და აი მართლა იმდენად გამეცინა რომ მიუწერე რომ რამდენი ჩორი ჩემზე არ გამიგია აი ესეთი რამე მართლა პირველად მესმის მეთქი და ძალიან არა თქვენ არა უბრალოდ ალბათ იმდენად პატარები ვართ მართლა ვერ გვიცნეს სავარაუდოდ მაგრამ მე და ნინი ბადურაშვილმა სხვათა შორის ამ პატარაობაზე ვილაპარაკეთ რომ აი ამ ფოტოდან მივხვდით რამდენი წლის ვართ იმიტომ რომ რაღაცნაირად მაინც კიდევ ხო და აი მაგაზე აი ერთი რამ რაც შევნიშნე მე ყოველთვის და ძალიან კარგიც არის ალბათ რომ აი რა გაქვს შენ იცი რომ ყველა არის მგონი უმეტესობა რა თქმა უნდა შენ მიმართ დადებითად განწყობილი და აი მიუხედავად პოლიტიკური რაღაცები რომ ან გვერდზე გადავდოთ ხო აი თუნდაც ის რა კომენტარიც დაიწერა რომ აი ხოცი ნაცი და რაღაცა მიუხედავად იმისა რომ თქვათ აი ეს პოლიტიკურ რაღაცეებში როდესაც შეიძლება რომ შენც მოიაზრებოდე ხოლმე რა თქმა უნდა მე მოვიაზრები ხო იმიტომ რომ თქვათ არ არის გასაკვირი ეს გარდა ჩემი მიმდინარეობისა ხა ჩემი დამოკიდებულებისა და ასე შემდეგ კიდე სხვა პოლიტიკურ ფიგურასთან ვარ ასოცირებული, ამიტომ რა თქმა უნდა მესმის ეს და ამის მიუხედავად, ხო, იმიტომ რომ არის ის რომ ხა ვიღაცას უყვარს, ვიღაცას არ უყვარს, ხო, მიშა სააკაშვილი მაგალითად, მაგრამ აი მგონია რომ შენ აი არ აქვს ცუდი განწყობა, რომ მაინც იმას საერთოდ უყვარს არ უყვარს არ აინტერესებს შენ ყველა აი ანუ ყველა შეიძლება 100% არ არის ეგრე და ვერც იქნება მაგრამ უკვე შეფასება გაქვს და გაგიჩნდა ესეთი განწყობა უკვე ძალიან მნიშვნელოვანია ეს და დიდი მადლობა კი და მე მგონია რომ თან აი ალბათ იმიტომ რომ შენს არ ახარ ძალიან აი ხისტი რადიკალური მოკლედ აი ვიდებ ყველანაირ კონფლიქტს თავიდან და განსაკუთრებით ის ადამიანები ვინც თქვათ რაღაც დამოკიდებულება მაქვს ჩემი ან რაღაც მაკავშირებს ნაცნობობა ან დიდი ხნის ურთიერთობა ან რაღაცა ბავშვობის გადაკვეთები მაქვს უბრალოდ ხასიათი არ მაძლევს იმის საშუალებას რომ იქ რაღაცა ღიად ისე დავაკომენტარო რომ მე ამას წყენა მოყვეს უბრალოდ ვუფრთხილდები
ჩვენს შორის ურთიერთობებს ვუფრთხილდები, იმიტომ რომ ხასიათიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ გამეორდები, მართლა ჩემთვის ძვირფასია. ოჯახი არის ძვირფასი, ოჯახის ნაცნობები ყველა ერთ აზრზე ვერ ვიქნებით, არ არსებობს. ის კი არა, მე და დედა ჩემს გვაქვს განსხვავებული აზრი რაღაცეებზე და ხა წარმომიდგენია, რომ ხო რატო უნდა ფიქრობდეს ყველა ჩემნაირად, არ უნდა ფიქრობდეს. მაგრამ, რა თქმა უნდა, ხა ობიექტურობის შეფასებაც რაღაცანაირად ობიექტურად უნდა შეგეძლოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მე შემიძლია, ამიტომ ხო, ეგ არის და ეგ რომ რაღაცნაირად ანგარიშს ვუწევ წლებს, ურთიერთობებს და ასე შემდეგ. შენ ესე პოლიტიკას მოკლედ არ რევ ურთიერთობებში და მგონია რომ ეგ ნორმალურიც არის, იმიტომ რომ საწლების ურთიერთობა და ადამიანობა, ალბათ, მე ესე. იმიტომ რომ ბოლო-ბოლო რაღაცნაირად მაინც სადღაც შევხვდებით, მე გვეწყინება ერთმანეთს, მე შეიძლება საერთოდ შეგვეცვალოს აზრები, ან მას შეეცვალოს, ან მე ვინანოთ, იმიტომ რომ ეგეთი გამოცდილებაც მქონია, რომ აი მართლა არც მიპასუხია ისეთი ადამიანისგან მეწყინა ძალიან და ზოგადად ეგრე არა ახლობლისგან უფრო გწყინს ხო რა თქმა უნდა ვიღაც რაღაცას რო დაგიწერს კომენტარს თქვა და ეს უწყინარ კომენტარებს კი არ გულისხმობ რაღაცას აი თქვა გაგლანწყავს ხო შეიძლება ისე არ გეწყინოს გაატაროთ ან უკვე ამდენი წლის განმავლობაში მართლა რაღაცნაირად უკვე გამომუშავებული მაქვს ეგ რომ საერთოდ აღარ შევდივარ არაფერს არ ვნახულობ არ მაინტერესებს მაგრამ ძალიან ახლობელი რო დაგიწერს რაღაც საშინელებას ეს არის ძალიან გულზე მომხვდა მოკლედ ძალიან და ძალიან მეწყინა და იმდენი საერთო მეგობარი ყავს და ისეთი ურთიერთობა გვაკავშირებდა ადრე რომ არ ვიცი შეიძლება ამეღო ტელეფონი და მე თქვა რომ ხო არ გაგიჟდი რას წერ მქონდა ეგეთი ურთიერთობა რომ მაგრამ აი საერთოდ არაფერი არ უპასუხეს საერთოდ აბსოლუტურად გავატარე და მე რამოდენიმე წელი გავიდა და შემხვდა და აი არც კი დავუბრუნდი თემას აი აბსოლუტურად იმიტომ რომ მე ის კი არ მახსოვდა რა დაწერა რო დავინახე დიდი ხნის უნახავი აი რაღაცნაირად ძველი ბავშვობა გამახსენე ის ემოცია დომინირებდა ვიდრე ერთხელ რაღაცა დაწერა თუმცა რომელიც ძალიან შემეხო და აი რაღაცნაირად თავისით ის იმან გადაწონა რა კარგი ურთიერთობა ჰქონდა და რაღაც გულწრფელად მართლა მოვიკითხე და თვითონ დაიწყო ამაზე საუბარი და ვეუბნებოდი რომ არა გავატარეთ ყველაფერი ნორმალურად არის და იმის შემდეგ ხო ჩვეულებრივი ხარ რა თქმა უნდა ისეთი ახლო ურთიერთობა არ მაქვს მაგრამ კარგი ურთიერთობა მაინც შევინარჩუნე ზოგადად გონია რომ ადამიანებთანაც ალბათ ესე არ თუ გეწყინა რაღაცა დიდად კი შეიმჩნევა ალბათ მაგრამ უფრო როგორ ხარ ხოლმე ხო აი ახლობელთან ძალიან ახლობელთან ალბათ შეიძლება შევიმჩნიო მაგრამ გააჩნია ხანდახან აი თვითონ თემასაც ალბათ გააჩნია. ხო, გააჩნია. რა არის, ხო და შეიმჩნევ თუ არ შეიმჩნევ. არის რაღაცები, რის გატარებაც შემიძლია და არც გამახსენდება. ზოგადად აი ბოღმა არა მართლა შემიძლია დავიწყო. რაღაცები საერთოდ აი არც მახსოვს. მე რომ ახსენებს ვიღაცა, საერთოდ მართლა თავში არ მილაგდება, არ მახსენდება. ხო. იმასაც იძახიან ხოლმე რაღაცას, აი შენ რო რაღაცას მოგიყვებიო, არ მისმენო და ვეუბნები რატო არ გისმენ და აბა მე უკვე რომ მოყოლილი მაგ და მე რო გეკითხებიო, არიციო თემა. ანუ მავიწყდება იმდენად ანუ ალბათ არ მინდა რომ დავიმახსოვრო რომ მავიწყდება განსაკუთრებით ანუ ჩემთან საიდუმლო შენახვა არის გარდა იმისა რომ მე მართლა შემიძლია გულწრფელად ჩემი უბრალოდ აღარ მემახსოვრება მარტო მაგიტომ არის ჩემთან ადვილი ამიტომ მოუყევით სოფო საიდუმლოები და მოკლედ ხო არ არის პრობლემა მაინც დამავიწყდება ვერავის ვერ ვეტყვი ისედაც და არც ვეტყვი რა თქმა უნდა მაგრამ მაინც დამავიწყდება ხო აი ალისკა და მიშას ურთიერთობა ეხა როგორ არის ალბათ კონტაქტობენ ესე წერილები საცაგზავნის იცი რა ეხა თვეში რამოდენიმეჯერ შეუძლია რომ დაურეკოს ალისკას და დაელაპარაკოს და ეს ძალიან გვახარებს.
და რასე უნება ალისკა? ალისას ურთიერთობა, იმიტომ რომ აქამდე მიმყავდა და ვაჩვენებდი, მაგრამ ეხლა უბრალოდ ლოკაციის შეცვლის გამო იქ არ მინდა. ამიტომ არც მიშას უნდა თვითონ რომ ბავშვი დასტრესოს, რა თქმა უნდა, და ალისამ არ იცის ისედაც და ამიტომ ურეკავს და ხალისობენ რაღაცებს ელაპარაკება. კბილზე მქონდა ახლა პრობლემა, ძალიან შიში აქვს სტომატოლოგის და მაგაზე დიდხანს ბევრჯერ დაგვყავს რომ შევაჩვიოთ, იმიტომ რომ თვითონ სტომატოლოგიც ისეთი არაჩვეულებრივი ნანა, რომ ჯერ რაღაცა მოეფერა, საჩუქარი აჩუქა, რაღაც ძალიან ნელი პროცესი გვაქვს ეს, რომ ბავშვი არ დაისტრესოს და მაგაზე ურეკავდა მიშა და უმღეროდა რაღაცა უკბილო რაღაცებს და ეს ხარხარებდა, იცინოდა. მაგის ხათრითაც ერთხელ წავიდა და ხვალვე წავალო, იმიტომ რომ რაღაც გაგვიგრძელდა ძალიან კბილების პრობლემა და ამიტომ ხათრითაც ხო მაგას ესე უსრულებს. ხო, ესე იცის რომ ალბათ სადღაც საზღვარგარეთაა ალბათ. არა, სადაც ნახულობდით იცის რომ ისე საავადმყოფოშია, უბრალოდ ვეღარ შევდივართ მასთან. გასაგებია. და ისე რამდენად რთულია აი ესეთ სიტუაციაში ეს შორიდან ხო ესეა, მაგრამ აი შენ რო ხარ აი ამ ყოველდღიურობაში ძალიან რთულია რა თქმა უნდა. როგორ ხარ? ძალიან სტრესულია. ხო, შეიძლება არ გემჩნეოდეს საერთოდ, მაგრამ მართლა ძალიან სტრესულია. განსაკუთრებით ბავშვი როდესაც შეკითხვებს ძალიან დღევანდელი ბავშვები ეგრე არიან ზოგადად, იმდენად ინფორმირებულები არიან, ხელა რაღაცა სიახლეებს იღებენ გაჯეტებიდან, ტელეფონებიდან, რაღაცა აიპადებიდან, ტელევიზორიდან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ თქვათ ტელევიზორი ესე არ იყოს ჩართული, რომ რაღაცები არ გაიგოს, მაინც აი რაღაცებს ალბათ იგებს, ამიტომ ძალიან რთულია დაიცვა ბავშვი და ზოგადად ისეთი თაობა არის, რომ ძალიან ინტერესიანი და ვერ შეკითხვებს სვამენ ძალიან. ამიტომ ამ ყველაფერზე რომ პასუხი გქონდეს მზად და სხარტად ესე ჩქარა უპასუხო, რთულია, რა თქმა უნდა. და შენთვის რამდენად რთულია, აი ცალკე შენ სოფო. ხო, აი მე არ მიყვარს ტყილები ძალიან და ბავშვთანაც ეგ დამოკიდებულება მაქვს, რომ აი არ მიყვარს რაღაც მოვატყო, იმიტომ რომ როცა ვპირდები რაღაცა უნდა გავაკეთო, თქვათ და ზოგადად ტყილის თქმაც აი რაღაცა ისტორიის მოგონება არ შემიძლია, ამიტომ რაღაცა მაქსიმალურად მიახლოებული უნდა იყოს ის ინფორმაცია, რაც თვითონ უნახავს, თქვათ ამ შემთხვევაში, სხვა რაღაცებსა, მიშას შემთხვევაში, იმიტომ რომ რო არ გამომივიდეს, თქვათ ტყილი, როდესაც მეუნება რომ როდის მოვა, აი ვერ ვეუნები ხო პასუხს, ხო არ ვეტყვი რომ ძალიან მალე, ან ხვალ, ან ერთი თვის მერე, აი ესე კონკრეტიკას ვერ ვეუნები, ძალიან რთულია ეს, რა თქმა უნდა. ბავშვს უნდა ბედნიერი დედა, ბავშვს უნდა მომღიმარი დედა და აქტიური და მეგობრული და ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალე არ მოვა თუ თქვათ რაღაცა ცუძე იფიქრე სულ პირიქით. ხო, ისე სტრესული პერიოდები ალბათ ალისამაც ძალიან გადაგატარინა. ხო, აი მაშ პიკი როცა იყო. რა თქმა უნდა. სულ ფიქრობ რომ აი მე აქამდე რას ვაკეთებდი საერთოდ. ხო, აი ბავშვი რო ჩდება ზოგადად ეგრეა, რომ აი გონია რომ მე აი იქამდე აი მთელი ცხოვრება ფაქტობრივად ნახევარი თუ რაც არის, მე არ გავაჩინე ძალიან პატარამ, ხო? ამიტომ აი იქამდე გავლილი ცხოვრება გონია რომ აი უცბად აი ამ წლებმა ეს უფრო მეტია გონია, ხო, ესეთ დამოკიდებულება და ეს არის ძალიან მაგარი შეგრძნება. სოფო, მოკლედ ბოლოსკენ მივდივართ, ხო და დესერტი უნდა დაგაგემოვნებინ. მე მალე გავიდა ჩვენი დრო ნახე როგორი კარგი. ხო, კარგი იყო ნამდვილად. ესეთ ჩელენჯი მაქვს ბომბარის პირველი ლუკმის ტესტი. შენ ეხა რომელიმე შოკოლადი უნდა არჩიო, ჩაკბიჩო და მოკლედ რა ასოციაციას წამოიღებს, როგორ შევიფასებ, მითხარი. აი ეს კაია, აი ფისტას ავიღებ მაშინ. აბა? ხო. ბომბარის შეძენა შეგვიძლია სპარის, ფრესკოს და აგროჰაბის ფილიალებში. სანგემრიელია. უფრო შოკოლადი მოდის წინა ხაზზე. ადრე რო იყო ნუგა.
მეც მახსოვს ბავშვობაში მეც მახსოვს. შენ ძალიან პატარა ხარ. ძალიან პატარა ვიყავ, მახსოვს სკოლიდან გამოვდიოდი, მაგას ვჭამდი ხოლმე. ვაიმე რა კარგია, ის არის, აი ცოტა კარამელიც აქვს, თუმცა არა წერია, ხო? ნუ კარამელი აქვს, მაგრამ მე მგონი ხო, აი სხვა არის, კარამელის ეს არის. და ამას უნდა გქონდეს, ხო? მე მგონი აქვს, კი, და ფისტაშიო იოგურტი. მაგიტომ არის ესეთი ფაფუკე ძალიან. აი ეს ნუგას ეფექტი. ასოციაცია დამიტოვა ეხლა. კი, ცოტა თხილიც აქვს მე მგონი. ხო არა. გატარებული. დიეტურია და ბომბარმაგერ, სასაჩუქრე ყუთიც გადმოგცადას, ბევრი სხვა დიდი მადლობა. გემრიელობაა და მოკლედ შეგიძლია დააგებო. უღმესი მადლობა. ეს წითელი ღვინოც ესპანური მინდა რომ გადმოგცე შენ და წითელიც გასინჯე შენ ესპანური ღვინოები კი გასინჯული გაქვს, მაგრამ ესეც ჩვენგან საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შენ რომ მოხვედი დღეს. ვისაუბრეთ და წარმატებებს გისურვებ. ასევე ხატია, ძალიან დიდი წარმატებები მინდა გისურვებ. ბევრი საინტერესო გადაცემა, ბევრი მაყურებელი და ფოლოუერი. ეს მნიშვნელოვანია ნამდვილად. პირად ცხოვრებაშიც და ყველაფერში დიდი წარმატებები გქონდა. ძალიან დიდი მადლობა. შენ ულევი წარმატება ყველაფერში და კიდევ ერთხელ მადლობა რომ იყავი ჩემთან ერთად. მადლობა. მაშასე სოფო ნიჟარაძე იყო ჩემი სტუმარი. თქვენ კი აუცილებლად გთხოვთ რომ აი ბევრი ფოლოვერიო და დააკლიკეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube-ი, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ. ვინ შეიძლება იყოს შემდეგი სტუმარი და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.